ნაპოლეონ ბონაპარტეს წერილი მეუღლეს. ჟოსეფინა დე ბიუჰარნეს. უშენობა. ერთი დღეც არ გასულა ჩემს ცხოვრებაში შენი სიყვარულის გარეშე. უშენობა მკლავს. უშენო და არ შემიძლია. მთელი დღე ომში ვარ ჩართული. ბიბრძვი წარმატებისთვის. მაგრამ ეს ხდება მხოლოდ ტვინში. არ გაინტერესებს თუ რა ხდება ჩემს ფიქრებში და გულში. იქ შენ ხარ. ვიბრძვი, მაგრამ შენზე ვფიქრობ, ჩემო ჟოსეფინა. იმედია მალე გნახავ. მიყვარხარ.